Toes. ნინაძის ხეჯერადობისია. როგორც ყოველთვის ველოდებით ნატალის დაბადების დღეს. ნატალის დაბადების დღეს მერე აიბარგება აქედან. იგი ვაიწყება ჭურჭლის მანქანის ამოვაგებით და რა თქმა უნდა ყავას ველოდები. კეთილების გაკეთებას. მოკლედ ეხლა უნდა გავიდე. რაღაცები მაქვს საყიდელი ნატალისთვის, ხვალ დაბადების დღე აქვს და უნდა შევკვეთო ტორტი. რაღაც ტორტი ჩამიგდო, რაღაცა ისეთი ცისფერ ფერებში. ხო და რა ვიცი, აბა ვნახოთ თუ შეძლებენ და გააკეთებენ ეგეც, როგორც ყოველთვის რაღაც განსხვავებული წარწერა მთხოვა. ნატალის ყოველთვის განსხვავებული ტორტები აქვს ხოლმე და მოკლედ ტორტი უნდა შევკვეთო. მოსართავები მინდა რომ ვიყიდო. ხვალ მოვრთავ ლამაზად, როგორც ყოველთვის სახლს ნატალიკოსთვის. ტორტი უნდა შევკვეთოთ ნატალის დაბადების დღესთვის. როგორც ყოველთვის უცნაური ტორტი. დაგვავალა ნატალიკო. უცნაური წარწერით. რაღაც კოსმოსის და ოკეანის რაღაც. მე ნახავ თვიტერში. მართალმედ შარდი. ნატალი, რა? 5 წუთში? რა. უკვე 12 წლის ხდები. 5 წუთში დრამატები. ნატალი, დაბადების დღე. ყველას დილა მშვიდობისა. ჩემთან არის დილა. 9:30. ეხლა ვაპირებ რომ გავემზადო. იმიტომ რომ დღეს ჩემი შვილიკოს, ნატალიკოს დაბადების დღე არის. უკვე 12 წლის გახდა ჩემი პრინცესა. და ხმადება ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ყველას ძინავს ჯერ და მინდა რომ სანამ ნატალიკო გაიღვიძებს დავახვედრო მორთული სახლი. სახლი რა, პატარა კუთხეს მოვთავ, ჯერ სიმართლე გითხრათ არ ვიცი საერთოდ როგორ მოვთავ და რას გავაკეთებ, არ ვიცი ამ სახლში არ გამიკეთებია ესეთი დეკორაცია ჯერ და ამიტომ ერთად ვნახოთ, რას მოვიფიქრებ. ეხლა ყავა უნდა დავლიო და პარალელურად ჩავიხატები, იმიტომ რომ მერე დრო აღარ მექნება, მინდა რომ მოვიშორო ეგ საქმე და მერე მარიტასაც გავაღვიძებ, იმიტომ რომ თხოვა გუში რომ გამაღვიძე, უნდა მოგეხმაროო და ამიტომ მარიტასაც გავაღვიძებ და მომეხმარება ბუშტების დაბერვაში. ასე რომ ესე. ეხლა დავისხათ ყავა.
ეს ნატალიკოს ბუშტებია. გუშინ ღამე მილოცეთ დაბადების დღე და დღეს გავაგრძელებთ. ეხლა კი ბევრი დრო არ მაქვს, სწრაფად უნდა გავიკეთო დღევანდელი მაკიაჟი, რომ მაგაზე აღარ დავკარგო მერე დრო. ტონიკი, ვსწრობ ტონერი, სახეს გავიწმინდა. ეხლა დავიწყე ესეთი კრემის გამოყენება. დიდი ხანია ველოდებოდი, როდის დამთავრდებოდა წინა კრემი, რომ უკვე ეს დამეწყო და როგორც იქნა ამოვიდა ეგ დროც. ძალიან რაღაცნაირი თხელი არის ეს კრემი, თითქოს მაგონებს ხოლმე შრატს. ცოტა აკლია და შრატივით ჩამოსრიალდება სახის კანზე, მაგრამ ძალიან მომწონს თან. ძალიან კარგად იმიტენიანებს სახეს და სუნიც ძალიან კარგი აქვს, C ვიტამინს შეიცავს, როგორც ვიცი და რაღაც ესეთ ფრეშ ეფექტს მიკეთებს თითქოს. ძალიან მომწონს და რაც თავარია ძალიან მალე შრება. თვალის საცხი მაქვს სებამედის ისევ ჯერ კიდე არ გამითავდა და ეს კაი ხანი არ გამითავდება, იმიტომ რომ ძალიან წვეთობით ვიკეთებ. ეხლა დაველოდოთ ცოტა შეგვაშრეს ჩვენი კრემი. სებამედის BB კრემს გამოვიყენებ. დღეს ტორტის გარდა კიდევ გვექნება მენიუში მთავარი საჭმელი სუში. ნატალის ძალიან უყვარს და ამიტომ რაც იუბილარს უყვარს, ის იქნება სუფრაზე. ჩემი სტაფილოსფერი კონსილერი, ჩემი წლების must have, სულ ამას ვიყენებ და ძალიან მომწონს ეფექტი. ან შეიძლება მიჩვეული ვარ, უკვე არ ვიცი, მაგრამ მგონია რომ ესე უფრო ამაზად ჯდება კონსილერი ყოველთვის, ვიდრე ისე უბრალოდ ამ სტაფილოსფერის გარეშე. ასევე პრობლემურ ადგილებზე ვისვამ კონსილერს. საკმაოდ დამიგროვდა პრობლემური ადგილები ამ პერიოდში. და მე მგონი beauty blender-ი დამრჩა. გადავინაწილოთ ჩვენი კონსილერი და სახე ეგრევე რაღაცნაირად იღვიძებს თითქოს, წარბებიც გამოვაღვიძოთ. აი ასე, წარბებიც გავაღვიძეთ. ტუჩებს ყველაზე მეტად უნდა გავიძება. აქ შემიძლია რომ დავამთავრო, მაგრამ და გავაგრძელებ. დღეს ხა ჩემი შვილის დაბადების დღეა. ხო და ვფიქრობ სუში, მარტო სუში ცოტა იქნება. მართალია დიდი სეტი უნდა შევუკვეთო. მაგრამ ვფიქრობ მაინც კიდევ კარგი იქნება თუ პიცაც გვექნება. ამიტომ პიცასაც შევუკვეთავ დღეს. და პრინციპში მეც არაფერს არ ვაპირებ. გვექნება სუში, პიცა, ტორტი. და რა ვიცი, შეიძლება ხილიც ვიყიდო, თუ არ დამავიწყდა, სასმელებს ვიყიდი. პრინციპში მე მგონი საკმარისი იქნება ყოველ შემთხვევაში ნატალისთვის ეგ ყველაზე კარგი მენიუ არის ამ დროისთვის. ყველაზე მეტად მე მგონი ეგ უყვარს სუში, პიცა და ესეთი რაღაცეები. ხო, წეგან ბლაში და ჰაილაიტერი წავისვი. არ გავამახვილე ყურადღებას, ხო რაღაცაზე ვფიქრობდი და ეხლა დამრჩა თვალები. თვალებსაც
ვეცდები რომ ისე ჩავიხატო. მე ყველაფერს მოუხდეს, იმიტომ რომ არ ვიცი რას ჩავიცმევ, არ მაქვს გამზადებული და ამიტომ ყავისფერ ჭრდილებს გამოვიყენებ. ჩემი Revolution-ის ნაბრძოლი პალიტრა. ხო და ესეთი ამბები ველოდებით ჩემ დას და დიშვილებს მეორე და სამწუხაროდ ვერ მოვა, იმიტომ რომ შვილი შეეძინა. გეცოდინებათ წინა ვლოგებიდან. ხო და სუპაწუკა ყავთ ახლა თოთო, ამიტომ თან შორს არიან და ამიტომ ვერ მოახერხებენ სამწუხაროდ მოსვლას, მაგრამ არა უშავს მერე აუცილებლად მივალთ ჩვენ და ავენახავთ ყველა ერთმანეთს. ასევე ქვემოთაც ცოტას წავისმევ. ასევე დედაჩემიც მოვა. და მეც არავის არ ველოდებით. ჩვენი დაბადების დღეები ყოველთვის ესე ოჯახურად გადის. მეც არავის არ ველოდებით, ძალიან ესე ვიწრო წრეში. აღნიშნოთ ნატალიკოს დაბადების დღეს ლაინერის მაგივრად შავ ჭრდილებს წავისმევ. ესე და მერე ცოტას გავბლენდავ ალბათ. ეს სუფთა ფუნჯით წავშლი საზღვრებს შავ საღარწავისმევ. ესეთი არის ყავისფერი, ცოტა ბორდოსფერში გადადის თითქოს. აი ეს ფერია კამერაზე ძალიან წითლად ჩანს, სინამდვილეში ეგეთი წითელი არ არის ოღონდ. პრინციპში მოვჭი მაკიაჟს, დამრჩა ტუში და გლოსი და მაგას არ ვიცი, ტუშს არ ვიცი წავისვამ თუ არა. შეიძლება მერე გასვლის წინ შეიძლება მერე დავიმატო და გლოსსაც მერე დავიმატებ, ჯერ არ მინდა, იმიტომ რომ მაინც ყავას ვსვავ კიდე. დღეს ესეთი მაკიაჟი მექნება ნატალიკოს დაბადების დღეზე და ხო კიდე შეიძლება აი აქ ჭყიალები დავიმატო მერე, გაჩნია რას ჩავიცმევ მის მიხედვით, რამე ისეთ ფერს გავიკეთებ რომ მოუხდეს. ჩემი კამერა გიჯდება, მაგრამ ვლოგი გრძელდება და ეხლა დავიწყოთ ბუშტების დაბერვა. ყავა დავლიე. და აბა ვნახოთ ახლა რა გვაქვს გასაკეთებელი. ახლა უნდა მოვთო სახლი. ლამაზად გუშინ რაღაცები ვიყიდე, ვეღარ გაჩვენეთ. ახლა ამებისგან უნდა რამე ვქნათ. ესეთი ლამაზი გვირგვინი ვიყიდე. ნატალიკოს ძალიან მოუხდება, მე მგონი. ჩვენს იუბილარს. ესეთი ლენტი. არ ვიცი, გამომადგება რამეში. ესეც, რა ვიცი, ნახოთ. ესეთი კედლის ჭყიალები, ესეთი კიდე ერთი უნდა მქონდეს სახლში. სანთლები, როგორც მიხვდით, იქნება რაღაცა ცისფერში და მწვანეში, იმიტომ რომ ტორტიც რაღაც ეგეთი არის. და ბუშტები თვითონ ნატალი მთხოვა მწვანეში და ცისფერში და სტაფილოსფერში შეიძლებაო და მოკლედ აი ბუშტები. ეს ერთი განსხვავებული ბუშტი ვიყიდეთ. მოკლედ აი ესეთები არის ბევრი. ეხლა უნდა დავბერო. ეს ციფრები ვიყიდე. ერთიანი და ორიანი. 12 წლის ბალღი. ეს სიტყვა მაგის გასაბერი არის. სალფეტკები. ესეთი ბუშტებიც ვიყიდე. Happy birthday, ესე დავკიდებთ. ფერები, ესეთი ფერები მოგვიწია, იმიტომ რომ სხვა ფერები არ იყო შესაბამისი.
და ეს ვიფიქრეთ, რომ ამას მოუხდებოდა და ამიტომ ეს წამოვიდეთ. მე და მარტო ვიყავით შოპინგზე და აი ეს მაყიდინა მაიდამ ნატალის გაუხარდებაო დრაკონჩიკიო. დინოზავრი კი. არ ვიცი. ხო და მოკლედ აი ეს უნდა დავბეროთ ახლა. და მე როგორ დავკიდებ და რას დავკიდებ ჯერ არ ვიცი. ნახოთ. ნუ ოპა. ორიანი. ესეც ერთიანი. 12 ხო დავხსნათ ეს. Happy birthday to you. Happy birthday to you. Так, ამას თავის ლენტი მოყვება. თეთრი ლენტი. რამდენი ასოებია. ეს ყველაფერი დასაბერია. აი ესე ლამაზად მოვვრცეთ ჩვენი ოთახი, მეგობრებო, ნატალის დაბადების დღისთვის პატარა გადაადგილება გავაკეთეთ, მეტი სივრცე რომ იყოს, იმიტომ რომ როგორც იცით, სტუმრებს ველოდებით, ვით ჩვენ თოვლის აკცეულა ავაყენოთ. ხო და მოკლედ მეტი სივრცე გამოჩნდება, ახლა დროებით ესე გადავაადგილეთ და მე ყოველდღიურ ცხოვრებაში ისევ დავაბრუნებთ, იმიტომ რომ ისე უფრო კომფორტული არის. მოკლედ მე მგონი რომ ძალიან ლამაზი გამოვიდა ყველაფერი. ეხლა ნატალის ძინავს და ეხლა რომ გაიღვიძებს, აშკარად ძალიან მოეწონება. ეხლა უნდა წავიდე. სხვანაირად ჩანს სელფის კამერაში, რაღაც 15 გავს თითქოს, მაგრამ არა 12 წლის არის ნატალიკო. ეხლა უნდა ჩავიცვა და წავიდეთ ტორტზე. მე პიცებსაც გამოვაყოლებ, ეგეც შევუკვეთე, ეხლა დავრეკე და მოკლედ მე რომ მოვალ, ეგრევე სუშიც უნდა გამოვიცახო, იმიტომ რომ მალევე მოვლენ ნატალიკოს სტუმრები და თან აქ ცოტა უნდა მოვალაგო, იმიტომ რომ ძალიან ავრიეთ სახლი, როდესაც ვაწყობდით და ვრთავდით. ასე რომ ესე ჩემო ძვირფასებო, ჩვენი ფართი მალე დაიწყება. აბა ეხა გავხსნათ ტორტი და ნატალი შეხედავს თავის. აი, აბა, კაი, ვერ ჩატო. აბა. რა ლამაზია. როგორი ტორტი, აბა, ხარ მიედო. რა ლამაზად დაწერეს. სუსტად ესე მინდოდა. ნატალი. ავატარის სტილში. ნატალი, აბა როგორი ხარ შენ დამენახე? რაღაცია. აბა, მანახე. ახალი კაბაცია ნატალიკოს და ელოდება სტუმრებს. აი ესეთი ტორტი, ოღონდ ტორტი ნახე როგორ გადაიწია, თუ რა დაემართა. მოგვიტანეს სუში, ტორტი გვაქვს, აქეთ გვაქვს პიცები. აი ესეთი პიცები. და ველოდებით სტუმრებს. ეხლა გავაწყობს უფრასი მედია მოვასწრებს ან მოვლე. ესეც ასე ჩაიარა დაბადების დღე. შვიდად, წყნარად. ყველაფერი დაბრუნდა თავ-თავის ადგილზე.
ჩვენი ლამაზი ბუშტები. მალე ნაძვის დღესაც დავშლით ამ დღეებში. ეს ესეთი დღე იყო ძალიან კარგი, პოზიტიური. ჩემი გოგოს დაბადების დღე. უკვე 12 წლის გახდა. ხათაშორის წელს ნატალის წელია, იმიტომ რომ ცხენის წელში არის დაბადებული და ცხენის წელი მოვიდა. ასე რომ ბედნიერი წელი იქნება. უკვე ვიცი, შაშანგოლის წელი იყო და ჩემთვის ძალიან ბედნიერი აღმოჩნდა. ხო და მოკლედ ესეთი ამბები, ჩემო ძვირფასებო და კარგებო, ყველას უღმესი მადლობა, ვინც ჩემთან ერთად დარჩით. და ვინც მომილოცოთ ნატალის დაბადების დღეს, ამ ვლოგს ცოტა გვიან ვდებ. ნაძვის ხე უკვე აღარ არის ალბათ აქტუალური, მაგრამ ჩვენ ჯერ კიდევ გვიდგას ნაძვის ხე, მაგრამ მალე უკვე შევინახავთ. ძალიან ვენანება ამის დაშლა. აბსოლუტურად, მაგრამ მომიწევს. დაიწყება ახლა სწავლა. ნატალის დაბადების დღის მერე ვდგებით ხოლმე ფორმაში. ამდენი დასვენებების და კეიფების მერე. და ახლა უკვე ველოდებით გაზაფხულს და გაზაფხულის არ დადეგებს. დროებით. კარგად.